Ირფასო მეგობრებო, გრძელდება ჩვენი ჩემპიონატების სერია. ახლა მინდა შემოგთავაზოთ ფინალური ეტაპი. შეჯიბრის თემა: ვინ უფრო მონდომებით აძლევს ხმას არჩევნებზე. მივესალმოთ ბექა მახაჭაძე და მიხეილ ცინცაძე. გილოსავთ ფინალში გადასვლას. დღეს გვაქვს ფინალური ეტაპი, ანუ ჩვენ მეჯიბრებით ვინ უფრო ენერგიულია არჩევნებზე. რა თქმა უნდა, კი ბატონო. აქტიურია თვითონ საარჩევნო უბანკი. მე გქონი ჩანს უკვე კიდეც. კი, ხო? შეგვიძლია დაიწყოთ, ვინ უფრო ვინ დაიწყოთ? დაიწყებს. ბატონო, მე დავიწყე ბატონო, ანუ ნუ რა შემიძლია ხა თქვა არჩევნებზე? თვითონ ოცნებამ რომ სხვა პარტიას მისცეს, მე მაინც ოცნებას მივცემ ამ არჩევნებზე ხმას. მე ისე მიყვარს ქართული ოცნება, მერის არჩევნებზე ნარმანიაც კი შემოხაზე. ნარმანია რა არის, ბიჭო? ბიძინა ყველა ხე რომ თავისთან გადარგოს, ხელოვნური სულთქვით მივალ არჩევნებზე და მაინც 50-ით შემოხაზავ. აი ეს ადვალში ნესში ვცხოვრობ, რადგან ოცნების მსგავსად არჩევნებზე ფილტრებში წყალი მეც ჩამიდგეს. ხერხემალს გავიმრუდებ, ბიჭო. ხერხემალს გავიმრუდებ, რომ მხოლოდ 51-ის შემოხაზვისას ვიყო წელგამართული. გუგული მაგრად ეს პალტოში ჩაუძრები, რომ სამივე ერთად მივცეთ ხმა. მე, გუგული და პალტომ. გატკიცინებული გზებით მისრიალდების საარჩევნო უბანზე და ისე შემოხაზავ წდაერთს. წდაერთს თუ 51-ს? 50-ად ნახე ქალაქში, ბიჭო. ყურებს მუხლებზე გადავინერგავ, თვალებს კეფაზე, ხელებს და ფეხებს ადგილებს შეუცვლი და ისე მივხოხდები საარჩევნო უბანზე, რომ ხალხმა თქვას: შეხედეთ ხალხო, რაღაცამაც კი 51-ს აკმაო. სიარულის რო არ შემეძლოს, ხელებს ფეხებზე დავიმაგრებ, თვალებით მივგორდები საარჩევნო ყუთამდე და 51 შემოხაზავ. ბაბუა ჩემი, ერთი დღით ადრე მოკალი, რადგან 51 გადამეხადა. შლარატას სპეციალურად არჩევნების დღეს 4 კოლოფ ვიაგრას დავლებ და ისე მივალ არჩევნებზე, რომ ხალხმა დაინახოს რა მხელა სიამოვნებას ღებულობამი. ძუძუსთავებს მოვიჭრი, გავხრიტავ ზეთ ქართული ოცნების ლოგოს დავამაგრებ და მანქანაზე შუშაზე მივაკრავ, რადგან მანქანაში სიქირ კილოს ქართული ოცნების დროშა. 4 მილიონ გაყალბებულ ბიულეტენს ანალური გზით შევიდან საარჩევნო უბანზე. ერთ რეისზე ზაზაფაჩულიას გენებს შემიყვან სისხლში, რადგან შორიდან შემძლო ბიულეტელების შაყრა. სილიკონებს ჩავიგდა, რომ დაამკვირვებელი ძუძუებიანი კაცის ყურებაში გაშტერდეს და გაყალბებული ხმები ვერ დაინახოს. ქალთან სპეციალურად 51 წლის ასაკში წამედი, რადგან პარტიული ორგაზმი განმეცადა. საარჩევნო ყუთს გადავყაბავ, საარჩევნო უბანზე თავზე დავდგები, რადგან ნაციონალებმა თავისი ბიულეტენები ჩემში ჩატენონ. სულს თითები მოვაჭერი, აქეთ ხელზე 4 თითი დაუტოვე, იქეთ ხელზე 1, რომ როდესაც მეფერება გვდოდნენ, რომ ცოლი კი არა, პარტია მეფერება. 4-1-51. შენი სარა ხარ? გიფსო გარდონი ერთი სიტყვაა, რა თქვი? კი, მერე ქართული ოცნებაც ერთი სიტყვა ხო არ არის შენ დაპალო? შეარაკაცო შენ. შენ ის არა ხარ, რომ ამბობდი, ფული მთავარი არ არის მთავარი ადამიანობა? მერე? შენ პარტიის ღირსი ხარ, რა ღირებულებები ცხოვრობ ქვეყანაზე, ფუ! შენ ისეუბნები? 2012 წელს არჩევნებზე 51 ხელის განკალით შენ არ შემოხაზე? ხელი კი არ მიგანკალებ და შეარაკაცო, 51 შემოვა ჩუქურთმე! და საერთოდ შენ ის არა ხარ, რომ ამბობდი, მოვკლავ დედას, მოვკლავ მამას, თუ პარტია მომთხოვს ამასო? კი, მე ვარ. მერე? რა მერე, ბიჭო? მამიდას ვის უმალავ? შეარაკაცო და საერთოდ ოცნება მარც ერთი დაპირება რომ არ შემისრულოს. შიმშილით რომ სული ამომხადოს,
სულში რომ ჩამაფურთხოს მაინც 51 პლუს ერთმას. იმიტომ რომ მაზოხისტი ვარ. ოი პარტია გავწყიპე. გავწყიპე. არა, არა, შენ რატო უნდა დაიღალო? ჩემით პარტია. აი! მე